ნებას მოუსმენთ ირაკლი სესიაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით, ბატონო ირაკლი. მოგესალმებით, დიდი მადლობა ჩართვისთვის და სარგებლობ შემთხვევით კიდევ ერთხელ თქვენ და საქართველოს აღდგომის წვენოლი დღესასწაულს. გილოცავთ ასევე თქვენს. ბატონო ირაკლი, თქვენი აზრით ის პროცესი, რასაც ახლა ჩვენ ნაციონალურ მოძრაობაში ვადევნებთ თვალყურს და არა მარტო თქვენი აზრით, არამედ თქვენი ინფორმაციითაც, გაგრძელდება თუ არა, დატოვებენ თუ არა ნაციონალურ მოძრაობას სხვა ლიდერებიც? სიმართლე გითხრათ, რომ არა თქვენს მიმართ ჩემი განსაკუთრებული პატივისცემისა, საერთოდ არ მაინტერესებს ნაციონალური მოძრაობა როგორ იშლება, როგორ გაქრება პოლიტიკური სივრციდან, საერთოდ არ მაინტერესებს. ამ შემთხვევაში ჩემთვის უბრალოდ კიდევ ერთხელ მოხდა ლუსტრაცია ამ პოლიტიკური ძალის და ვინც დარჩა, და ასე ლუსტრაცია მოხდა იმ ადამიანების, ვინც კომპრომისული, ასე ვთქვათ, არჩევანი გააკეთეს და დროზე ადრე დატოვეს ეს, ასე ვთქვათ, ჩასაძირად გამზადებული პოლიტიკური გემი. ჯერ იყო გირჩა ჩამოყალიბდა, ეხა ბატონი ვაშაზე წავიდა. ალბათ ეს პროცესი გაგრძელდება, ეს ბუნებრივი და ლოგიკურიც არის. თუ დააკვირდები თქვენ, რეალურად საუბარი არის და როგორ ჩანს მე ალბათ უმეტესად დავეყნობი ამ ვერსიას, რომ საუბარი არის იმაზე, რომ პირველ ათეულს ვინ დააკომპლექტებდა ნაციონალურ მოძრაობაში, ანუ ვინ იქნებოდა პირველ ათეულში. იმიტომ რომ ძალიან მარტივად არითმეტიკა გეხერხება და დათვალეთ, რეალურად ნაციონალურ მოძრაობა ფიქრობს, რომ 10 კაცზე მეც მომავალ პარლამენტში ვერ გაიყვანს. და საუბარი არის მარტივ კონფორმისტულ მიდგომაზე, რომ ვინ მოხდება ამ 10 კაცში, რომ ვის ექნება მეტნაკლებად რაღაცა საპარლამენტო იმუნიტეტი. სხვა მათ რაიმე პოლიტიკური პერსპექტივები ყველაზე კარგად თავად იცენ, რომ არ გააჩნიათ. ეს არის რეალობა. და როგორ ლაპარაკებიან, რომ ოქტომბრის არჩევნებში უნდა დავამარცხოთ ქართული ოცნება და ხელისუფლებაში მოვიდეთ, როგორ გონიათ ახლა გამარჯვებაზე ორიენტირებული პარტიას ვინმე დატოვებდა? მით უმეტეს ბატონი გიორგი ვაშაძე, რომელიც ჩემი აზრით ტიპიური კონფორმისტი პოლიტიკოსია. ასე რომ ეს მარტივი ლუსტრაცია მოხდა, არ მადარდებს, იმიტომ რომ არანაირად არ უკავშირდება ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი ქვეყნის განვითარებას, პერსპექტივებს. ამიტომ ეს პარტია როგორ გაქრება პოლიტიკური არეალიდან, სიმართლე გითხრათ, ეს პარტია საკუთარ თავს უწოდებს მთავარ ოპოზიციურ პარტიას. თქვენთვის აღარ არის ის მთავარი ოპოზიციური პარტია, მას საერთოდ აღარ განიხილავთ კონკურენტად ოქტომბრის არჩევნებისთვის? ის რა არის ჩემთვის პირადად? ნაციონალური მოძრაობა, ეს არის პარტია, რომელმაც ძალიან სერიოზული დარტყმა მიაღწია ქვეყანას ამ წლების მანძილზე. სამწუხაროდ სულ ქვეყნის აჯანყებით იყვნენ დაკავებული, მიუხედავად იმისა, რომ აჯანყებით მოვიდნენ, ხელისუფლებაში იყვნენ და ხელისუფლების ძალით ამ ქვეყანას აჯანყებდნენ. რას უშვებოდნენ ბიზნესს, რას უშვებოდნენ მედიას, სასამართლოს, რიგით მოქალაქეებს? ეს ყველაფერი, რაც მათ ვერ გააფუჭეს მათი მართველობის პერიოდში, ეხა ოპოზიციის ფორმატში ცდილობდნენ, რომ რაღაცა აპოკალიფსის სურათები დაეხადათ. ჩემთვის ეს პარტია აბსოლუტურად მიუღებელია და ჩემი ქვეყნისთვის, მე ასე მგონია. და ამიტომ რაც უფრო ადრე გაქრებიან პოლიტიკური არეალიდან, მით უფრო ამოისუნთქებს ეს ქვეყანა და რეალურად ორიენტირებული იქნება საქმეზე, ქვეყნის განვითარებაზე. რა თქმა უნდა, პოლიტიკური ოპონენტები ამ ქვეყანაში ყოველთვის იქნებიან და ეს პოლიტიკური კულტურა კიდევ უფრო განვითარდება და დაიხვეწება, მე ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. დანარჩენი უბრალოდ რამხელა პრობლემას კიდევ შეუქმნის ეს პარტია არჩევნების პერიოდში, ეს კიდე მომავალში საკითხავია, იმიტომ რომ როგორ ჩანს უკვე რაღაცა რევოლუციური აზრები უტრიალებთ ბიჭებს და გოგოებს და არ გონია რომ ეს კარგი იყოს ჩვენი ქვეყნისთვის. თუმცა ამასაც მოვერევით არა როგორც ქართული ოცნების ლიდერი, არამედ ჩვენი ქვეყანა მოერევა, იმიტომ რომ ამ ქვეყანაში ეს ქვეყანა დამშვიდა, ეს ქვეყანა დალაგდა და ორიენტირებული არ მომავალს და განვითარებას. ბატონო ირაკლი, ასეთ რაღაცა იდიოტო პროვოკაციებს ვინმე აყვეს? კიდევ ერთ საკითხზე, ვიდრე დაგემშვიდობებით, კიდევ ერთ საკითხზე მინდა გთხოვოთ კომენტარი, თუ კი რა თქმა უნდა გსურთ ამაზე კომენტარის გაკეთება. ჟურნალისტ ელისო კილაძის ინფორმაციასთან დაკავშირებით მან თქვა, რომ ბიძინა ივანიშვილის გარემოცვა, მისი ინფორმაციით, კონკრეტულად უჩა მამაცაშვილი აწარმოებდა მოლაპარაკებებს გარკვეული შუამავლების საშუალებით
გიორგი ვაშაძესთან. თუ გსურთ ამაზე გააკეთოთ კომენტარი როგორც ხელისუფლების წარმომადგენელმა, მოგისმენთ, თუ არა და შემიძლია დაგემშვიდობოთ კიდეც. არ არის პრობლემა, თქვენ თუ დააკვირდებით, ყველაფერს ბატონ ბიზნეიმონიშვილს საბრალებენ, იმიტომ რომ არ ვიცი, ალბათ ბოღმა აწუხებთ რომ სწორედ რომ ბატონმა ბიზნეიმონიშვილმა დაამარცხა თავის დროზე ეს პოლიტიკური ძალა და გამოაცალა ის მაფიური ძალა უფლება. და ყველაფერს მასაბრალებენ, იმიტომ რომ ვერასდროს ნაციონალურ მოძრაობა და მის ლიდერებმა ვერ აიღეს საკუთარ თავზე პასუხისგებლობა იმ უბედურებებზე, რაც ქვეყანაში ხდებოდა. გაიხსენეთ სულ რაღაც რამდენიმე დღის წინ მიხეილ სააკაშვილმა თქვა, რომ ის ნაძირლებიო როგორ აწამებდნენო ხალხსო და როგორ იღებდნენ ფირებსო და თვითონ არაფერ შუაში იყო, არა ვერაფერზე ვერ იღებდა პასუხისგებლობას. მაშინ ასე 28000 ვიდეო ჩანაწერს აკეთებდნენ, ხალხოცავდნენ და თურმე მათ არაფერი არ იცოდნენ. ამ ძალას არა პასუხისგებლობის განცდა და თავისთავად გასაგები და ბუნებრივია მათი მხრიდან, რა თქმა უნდა, ზოგადად ბუნებრივი არ უნდა იყოს, რომ ყველაფერს აბრალებენ სხვას. ვის ბიზნეიმანიში თვითონ სხვა ვერავინ ვერ იპოვეს, მან დაამარცხა და ხომ და ვიღაცას დააბრალო. საკუთარ თავს ხوار დააბრალე. გასაგებია თქვენი მოსაზრება. ეს ასე ვთქვათ, მორიგი რაღაცა პოლიტიკური ჯორაობა ნამდვილად არ წაადგებათ მათ და დანარჩენი განაცხადეს საქართველოს საზოგადოება გააკეთებს. ირაკლის ესიაშვილი ჩაგვერთო პირდაპირ ეთერში, ჩვენ რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში უკვე სხვა სტუმრებს.